نيكولاس ხატიაშვილი გვერდდება ეთერში ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის კვლევარი საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან გადაცემაში. ისრაელსა და ჰამას შორის მიმდინარე სამხედრო კონფლიქტზე ვსაუბრობთ, ბუნებრივია. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, აი ბოლო მონაცემების შესახებ გამოაცხადა ისრაელმა, რომ ჰამასმაო კონტროლი დაკარგაო ქალაქ ღაზაზეო, თითქმის მთლიანად, რას ნიშნავს ეს ამ ეტაპისთვის და რამდენად პროპორციულია ისრაელის პასუხი ამ ერთ ერთი თვის შემდეგ აი ამ პერსპექტივიდან რომ შევახაზოთ. მოგესალმებით პირველ რიგში მივესალმებით თქვენს მაყურებელს. არსებული ინფორმაციით ისრაელის შეიარაღებულმა ძალებმა მოახერხეს ღაზაში არსებული ჰამასის ასე ვთქვათ პარლამენტის შენობის დაკავება და სხვა ადმინისტრაციული შენობების დაკავება, ასევე პოლიციის შენობა, სადაც განლაგებული იყო ერთ-ერთი ჰამასის მნიშვნელოვანი დანაყოფები. და თუ დაუჯერებთ ყველა ღია წყაროებს, დავინახავთ, რომ ნელ-ნელა ისრაელი ახდენს ღაზაზე კონტროლის დამყარებას. ბრძოლა ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს ძალიან ორივე ძალიან ასე ვთქვათ მასშტაბურად, როგორც უშუალოდ ღაზაში, ასევე მის მიმდებარე ტერიტორიაზე და რაც შეეხება პროპორციულობას. ამაზე ამ ეტაპზე ცოტა რთულია საუბარი, ალბათ ომის დასრულების შემდეგ უფრო ნათელი გახდება იმ შედეგების შესახებ, რა შედეგებიც დადგება, იმიტომ რომ ყველა ომის და კონფლიქტის და დაპირისპირების შემდეგ ხდება სიტუაციის შეფასება, აღწერა და მეორე უფრო ნათელი გახდება თუ რამდენად პროპორციულად მოქმედებდა ისრაელის შეიარაღებული ძალები, თუმცა ის ფაქტი რომ ამდენი დაღუპული ადამიანი უდანაშაულო მოქალაქე მოყვა ამ კონფლიქტს, ეს თავისთავად მეტყველებს იმაზე, რომ ძალიან მძიმე სიტუაცია არის წარმოქმნილი და ასევე მასშტაბური ჰუმანიტარული კატასტროფაა ღაზას ტერიტორიაზე. აი დღეს მოვისმინეთ თავდაცვის მინისტრის განცხადება ისრაელის, სადაც მან თქვა, რომ მოსახლეობა, უმშვიდობიანი მოსახლეობა ძარცვავსო ჰამასის ბაზებსო, რაც მისი აზრით იმას ნიშნავს, რომ მოსახლეობა არენდობაო ჰამასო. ეს შეიძლება ამას სულაც არ ნიშნავდეს და უბრალოდ მოსახლეობა იყოს მშიერი და ამიტომ ძარცვავდეს, მაგრამ ეს სხვა თემაა. თუმცა აი ჰამასისადმი გასამხედროებული ნაწილი, ჰამასის გასამხედროებული ნაწილისადმი როგორია, თუ არსებობს თქვათ განწყობების შეფასება რაიმე მოსახლეობაში, აი პალესტინელებს, ვინც ღაზის სექტორში ცხოვრობენ, რა დამოკიდებულება აქვთ ჰამასის მიმართ? დიახ, ზოგადად ომის პერიოდში ძალიან აქტიურად მუშაობს დეზინფორმაციის მანქანა, რომელიც ყველა მხარეს ეხება ეს ჩვეულებრივად, იმიტომ რომ ძალიან რთული არის რეალურად სიმართლის იდენტიფიცირება. თან იმ პირობებში, როდესაც თქვა საერთაშორისო მონიტორინგის საშუალებებს არ აქვთ უფასოვანი მცდომა ადგილზე. შესაბამისად, ყველა ფაქტი ჭირდება გადამოწვევა, თავისი მტკიცებულება და მხოლოდ ამის შემდეგ შესაძლებელია კონკრეტული დასკვნების გამოტანა. ის ფაქტი, რომ თქვა მოსახლეობა ძარცვავს რაღაც ობიექტებს, იგივე შეიარაღებულ ნაწილებს, ეს არ არის, ეს ხშირია ხოლმე ზოგადად სამხედრო დაპირისპირების დროს და ამას შეიძლება რამდენიმე მიზეზი ჰქონდეს. თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ ხალხს შია, შეიძლება იყოს ის, რომ ხალხს აქვს გარკვეული პროტესტი ჰამასის წინააღმდეგ, თუმცა ისევ და ისევ სანამ სრული ინფორმაცია არ გვეცოდნება თავისი მტკიცებულებებით, ამაზე ცოტა რთულია საუბარი. რაც შეეხება განწყობებს, განწყობებთან დაკავშირებით ცოტა რთულია ხა საუბარი, თუმცა როგორც ისევ და ისევ ღია წყაროები საუბრობენ მაგაზე, ერთი მხრივ არის მოსახლეობა, რომელიც უკმაყოფილო ამ დაპირისპირებით, განსაკუთრებით იმითი, რომ ამდენი უდანაშაულო ადამიანი იღუპება იმ ფაქტით, რომ მოსახლეობას აღარა აქვს წვდომა ელემენტარულ საკვებზე, წყალზე, ელექტროენერგიაზე და ძირითადი მოხმარების საგნებზე და ეს თავისთავად ზრდის პროტესტს არსებული ვითარების მიმართ. თუმცა ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ კონფლიქტის დასრულების შემდეგ უფრო ნათელი სურათი იქნება და უფრო კარგად დავინახავთ რეალურ განწყობას მოსახლეობის მხრიდან და არავისთვის არ არის სიამოვნო, თუნდაც ვფიქრობ ჰამასის მომხრეებისთვისაც ასეთ სიტუაციაში ყოფნა და მე არ გამოურიცხავ, რომ მოსახლეობის ის ნაწილიც, რომელიც თქვათ მხარს უჭერდა ჰამასს, ეხა წავიდეს ჰამასის წინააღმდეგ, რაც ეს არის ჩვეულებრივი ამბავი.
რაც ეს ისრაელმა დაიწყო ეს ოპერაცია, მას შემდეგ ისმის ესეთი ნარატივი, რომ ჰამასი იყენებს ფარად საკუთარ მოსახლეობას, დაიღუპა უკვე როგორც დღევანდელი მონაცემებით, აი ღაზას ჯანდაცვის სამინისტრო აფცელებს ხოლმე ამ მონაცემებს და მათი მონაცემებით 11000 ადამიანია დაღუპული. პალესტინელი. აი ვთქვათ, ისრაელმა დაიკავა ღაზას სექტორი. ისრაელი წინ მიიწევს და ეს ლოგიკურიც არის, რომ შესაძლოა ცოტა ხანში დაიკავოს ვთქვათ ღაზის სექტორი. ამ შემთხვევაში რა ბედი ეწევათ ისრაელელ პალესტინელ ხალხს და აქვს თუ არა ისრაელს რაიმე გეგმა მათთან დაკავშირებით, თუნდაც აი რეინტეგრაციის გეგმა ან რაიმე სხვა ტიპის? იახ, ზოგადად ასეთი ტიპის ორგანიზაციები, როგორიც მარი ჰამასი, იგივე ვთქვათ წარსულში რომ ჩავიხედოთ ტერორისტული ორგანიზაციების ომის წარმოების მეთოდოლოგიას რომ შევხედოთ, ისინი არ ყოველთვის აქტიურად იყენებდნენ ბავშვებს, ქალებს ფარად და ასევე ვთქვათ ისლამური სახელმწიფოს მაგალითი რომ მოვიყვანოთ, შაჰიდი, ეგრეთ წოდებულ შაჰიდის ქამრებს ბავშვებსაც აცმევდნენ და აფეთქებდნენ, ხო ეგეთი ეს არის ეგეთი მათი სტილი და მათი ომის წარმოების ერთ-ერთი მეთოდოლოგია და აქაც მე არ გამოურიცხავ ამას რომ რა თქმა უნდა იყენებდნენ უდანაშაულო მოსახლეობას ფარად და სამტყოფობის შემთხვევაშიც სწორედ ისრაელის გენშტაბის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ სწორედ სამტყოფოების და სკოლების ქვეშ მოწყობილი ჰქონდათ მიწისქვეშა კომუნიკაციები ჰამასის წევრებს, სადაც ასე ვთქვათ ჰქონდათ თავისი იარაღის საწყობები, ასევე სამეთაურო საშტაბო პუნქტები და ასე შემდეგ, ასე რომ ეს ჩვეულებრივი ამბავი არის. მე ნამდვილად არ მიკურს, იმიტომ რომ ისევ და ისევ ისტორიას რო გადავხედოთ, ეს ყოველთვის ხდებოდა ასე და შესაბამისად ეს მოცემულობა გვაქვს დღეს. რა შეეხება რეინტეგრაციას, ჩვენ ეს პერიოდი, ასე ვთქვათ, ომის დასრულების შემდეგ უნდა გავყოთ ორ ეტაპად. საშუალოვადიან ეტაპად და გრძელვადიან ეტაპად. რა შეეხება საშუალოვადიან პერიოდს, სცენარებზე ახლა საუბარი ცოტა ასე ვთქვათ არასწორი იქნება ჩვენი მხრიდან, იმიტომ რომ ფაქტიურად ეს სამხედრო დაპირისპირება ეს რაც ხდება დღეს არის აქტიურ ფაზაში და ჯერჯერობით ამის დასრულების ვთქვათ საბოლოოდ როგორ დასრულდება რა ფორმებით ჯერჯერობით უცნობი არის, თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში როგორც ყველა კონფლიქტს თან ახლავს ამას ეს იქნება ეგრეთ წოდებული რეკონსტრუქციის, პოსტკონფლიქტური რეკონსტრუქციის პერიოდი, სადაც უნდა მოხდეს ასე ვთქვათ იმ ინფრასტრუქტურის, დაზიანებული ინფრასტრუქტურის აღდგენა, მოსახლეობის დაბრუნება, ვინც იძულებით არის გადაადგილებული ამ ეტაპზე ტოლვილები და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ საშუალოდან პერსპექტივაში თუ ისრაელი მოახდენს ასე ვთქვათ ღაზა სექტორის დაკავებას, ამ პროცესში ჩაერთვებიან საერთაშორისო ორგანიზაციები, ასევე სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები, მათ შორის არაბული ქვეყნებიდან, ვინც შუალედურ მონიტორინგის მისიას დააფუძნებენ მათ და ასე ვთქვათ საერთაშორისო სამეთვალყურეო, საერთაშორისო ინსტიტუტების სამეთვალყურეო მექანიზმის საშუალებით მოხდება ამ პროცესის ასე ვთქვათ რეკონსტრუქცია და რეინტეგრაცია, ხოლო შემდეგი ეტაპი იქნება ამ პროცესის დასრულების შემდეგ ვისი მართველობის ქვეშ გადავა უკვე ღაზა. ამ შემთხვევაში ისევ და ისევ რამდენიმე სცენარზე შეგვიძლია ჩამოვყალიბდეთ. დღევანდელი მოცემულობით თუ გავითვალისწინებთ დასავლეთის პოზიციას და ამერიკის პოზიციას, დავინახავთ, რომ ერთ-ერთ ვერსიად განიხილება ის, რომ ღაზას სექტორი გადავიდეს პალესტინის ხელისუფლების დაქვემდებარებაში, პალესტინის ხელისუფლების წარმომადგენლებმა განახორციელონ ასე ვთქვათ ღაზას სექტორის მართვა, ჩამოყალიბონ შესაბამისი მართველი ორგანოები და ამ კონფლიქტის საბოლოო გადაჭრა მოხდეს პოლიტიკური გზებით, სადაც ჩართული იქნება როგორც არაბული ქვეყნები, ასევე დასავლეთი და ეს იქნება ერთ-ერთი ვერსია, თუმცა ისევ და ისევ ჯერჯერობით ვფიქრობ, ნაადრევია ამაზე საუბარი, სანამ ეს კონფლიქტი, ამ კონფლიქტის ასე ვთქვათ ცხელი ფაზა არ გადავა უფრო ასე ვთქვათ მშვიდობიან პერიოდში, თუმცა ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ ჯერჯერობით ძალიან რთულია საბრძოლო მოქმედებების პერიოდის დასრულებაზე საუბარი და უნდა მივყოთ მოვლენებს და ნახოთ. ნახოთ რა იქნება, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა გვესმის პალესტინის ადმინისტრაციის მხრიდან ისეთი განცხადებები, რომლებიც შეიძლება საერთოდ არ იყოს ოპტიმიستური იმ შემთხვევაში, თუ ვთქვათ მოხდა ისრაელის მხრიდან ღაზის სექტორის ოკუპაცია და შემდეგ უკვე პალესტინასთან თანამშრომლობა მოუწიათ. ძალიან დიდი მადლობა ესეთ საინტერესო საუბრისთვის. ნიკოლოზ ხატიაშვილი საუბრობდა ჩვენს ეთერში GeoCase-ის მკვლევარი საგარეო ურთიერთობების საკითხებში.